მერამ დენეთ კომაზე შენი გოცნამე 2019 წელი მისთვის საკმაოდ ნაყოფიერი აღმოჩნდა. მასტერის ანგარიშს 10 კლიპი შეემატა და ახლაც აქტიურად განაგრძობს მუშაობას. მისი აურაცხელი რაოდენობის მსმენელისთვის უცხო არ არის სიმღერა გაუმაზე და მასზე გადაღებული ვიდეორგოლი. ახლა კი ტრეკი ფორტუნა პლუსის უახლესი ჰიტების სიას შეემატა და წარმატებით ტრიალებს რადიო ეთერში. სიმღერის დემო ვერსია გაკეთდა ჯერ კიდევ ზაფხულში, ჰქონდა მარტო მისამღერი ჩაწერილი და სიმღერის შინა არის ისეთი რომ ანუ მე რამდენიც გამომაზე შენი კოცნა რა. ანუ ისეთი შინა არის აქ რომ ბიჭსაც და გოგოს უნდა რომ ერთმანეთს აკოცონ, მაგრამ სხვადასხვა რაღაც ფაქტორები უშლით ხელს, ხან უფროსი ძმა გაიჩიტება ამ გოგოსი, ხან რემენი არ გაუშვებს, გვედი ეგრეთ წოდებული და ასე შემდეგ. ანუ ეს სახალისო სტილში რა, აი როგორც მაგათაც დამსინა იყო ესე ჟანრში გავაკეთე. ვიდეორგოლის რეჟისორი სხვა შემთხვევების მსგავსად ახლაც თავადვეა. კლიპში ზუსტად ის ხდება, რასაც მსმენელი სიმღერაშივე ისმენს. მე და ერთი გოგონა მონაწილეობთ მთავარ როლში და ზუსტად სიმღერაში რაც ხდება, აი როდესაც ამ გოგოს მგზავნით მაგალითად თაკოს მე მთავარ როლს ასრულებს კლიპში, მითხარი რომ სცენარი ან კითხო უბრალოდ სიმღერის სიტყვებს მოუსმინე და რაც ხდება ერთ-ერთი უნდა გადავყოს ისმის. ანუ რაც სიმღერაში ხდება, რატომ ვერ ვაკოცე, რატომ ვერ ვკოცნით ერთმანეთს, ზუსტად ის პრობლემებია გამოჩენილი კლიპშიც. ასევე მონაწილეობს ლეონ საგინაშვილი, მსოფლიო ჩემპიონი. ჩვენი სამყარო სპორტსმენი კლიპში. უახლეს გეგმებში მისი და კაბუს ახალი ვიდეორგოლი შედის, რომელიც საქართველოსა და ნიცაში იქნება გადაღებული.